2020 წელი. პრედატორი. გირანის ველი. იქ იყო დონ ჩიჩი. იყო შანქს. მახაჩა. რაინდი დექსტერი. იყვნენ ვესომ. ვაილდ ვოლფ. და დებუსი. ფორგოთენის ბედი დღეს წყდებოდა. და ადგა სუპერმენი. მეფე გირან ქასთლისა. ჰარბორისა. ჰარდინს აკადემიისა. დრაგონ ვალისა და ანტარას ლიარის მეფისა. დევილ აილისა. ბრეკას სტრონგჰოლდისა და ყოვლისა გირანის ტერიტორიისა. და ბძანა მეფემ. დროპს არავინ შეეხოთ. და იყო ბძოლა. იყო გაწევ გამოწევა. ძლევა ის აკვირველი. და კვლავ გამთლიანდა მალე კლანი ფორგოთენსი.